Სუმუკიძეს თან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. კატარაქტის ქირურგიის უმაღლესი სტანდარტი, ფემტოლაზერი და სრული ციფრული მიკროსკოპი არტევო 800. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. საღამომშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, ვაგრძელებთ გადაცემას და ჩვენ სულ საუბრობთ ხოლმე ტურიზმზე, ტურიზმის განვითარებაზე და ამ პანდემიამ ძალიან მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი შიდა ტურიზმის განვითარებას, იმიტომ რომ ადამიანები, თუმცა ქართული ხასიათიდან გამომდინარე, ჯერ უნდა წასულიყო ანტალიაში, ლუვრში და მერე უნდა ენახა მცხეთა და კახეთი ქართველს. აი ახლა რომ ვერ წავიდა ლუვრი ვერ ნახა და ეიფელის კოშკთან სელფი ვერ გადაიღო და იძულებული გახდა რომ ენახა რაჭა, კახეთი, სვანეთი, ხევსურეთი და ასე შემდეგ. და ამ კუთხით სრულიად გამორჩეული და ყველაზე სანდო ისტორიის მქონე გოუტურის დამფუძნებელი ქალბატო ნინო ციკლაური ბრძანდება ჩვენი სტუმარი და მე მინდა სწორედ აი ხა ტურიზმზე და მისი სამომავლო გეგმებზე ერთად ვისაუბროთ. რამდენიმე საინტერესო ინიციატივა აქვს ქალბატო ნინოს. ქალბატო ნინო, ყველაფერს აქვს დადებითი და უარყოფითი მხარე, ხო? როგორც ვთქვათ, ვერ წავედით საზღვარ გარეთ, მაგრამ შიგნით თქვენს გადაეწყეთ და სულ შიდა ტურები გქონდათ, ხო? აი რამდენად მოიმატა და იმატა მსურველებმა შიდა რეგიონების და თვალიერებისა. პირველ რიგში მოგესალმებით, მსმენელს მივესალმებით თქვენსაც და დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ. ნამდვილად შარშა რომ გავჩერდით მარტში, ცოტა ხანი დავისვენეთ და მერე მივხვდით რომ უნდა მოვგებოდით. დიდი ხანი მოგიწევდა და დასვენება თუ არა მოგ უნდა მოვრგებოდით რაღაცნაირად რეალობას და გვეცხოვრა და გვეცხო ფიქრი, როგორ გვეცხოვრა ვირუსთან ერთად, ხო? მოვიფიქრეთ, აი შიდა ტურები, ოღონ შიდა ტურების ბაზარს მანამდე არ ვაკეთებდით, ჩვენი კომპანია არ აკეთებდა შიდა ტურებს, ვიყავით გაყვანით და შემოყვანით დაკავებული. ნუ შემოყვანაც ჩაკეტილი იყო, გაყვანითაც და ნუ აღმოვჩით ხომ ვაკუუმში. შიდა ტურების ბაზარს რომ გადავხედე, აღმოვაჩინე რომ რეალურად ეს არის რაღაც გადაყვანის სერვისი. ამას ტურთან საერთო არაფერი არ აქვს. გადაზიდვის უფრო შეიძლება ითქვას, იმიტომ კი ბატონო, ხო აი რაღაც 20 ლარად რაღაც ტური, საჭმელი წამოიღე, სასმელი წამოიღე, არაფერი შიგნით არ შედის. და სამწუხაროდ ხდებოდა ამდენი უბედური შემთხვევები გაუმართავი ტრანსპორტები. კი ბატონო, ხარისხი რა თქმა უნდა ფიზიკურად ვერ იქნება ამ ფასიან ტურებში ნორმალური და ეს რა აღმოვაჩინე, ვიფიქრე რაღაცა ისეთი მომეფიქრებინა, რაც ასე ვთქვათ, აიძულებდა ბრჭყალებში ქართველ მომხმარებელს, რომ თვითონ კი არ დამჭდარიყო მანქანაზე და თავის არ წასულიყო პირობითად კახეთში, არამედ წამოსულიყო ჩემთან ერთად. ვიფიქრეთ, მე და ჩემმა თანამშრომლებმა რაღაც მონახაზები გავაკეთეთ, დაუკავშირდით ჩვენ მეგობრებს, იდეების გაცვლა-გამოცვლა მოხდა და მოკლედ დავარქვით all inclusive ტურები. სადაც იყო უმაღლესი ხარისხის ტრანსპორტი, კარგი სუფრები იშლებოდა, ყველა მუზეუმის ბილეთი შესული იყო. იმ ტურებთან შედარებით, რაც ბაზარზე არსებობდა, რეალურად მაღალი ფასი ქონდა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ქართველ მომხმარებელზე ორიენტირებულად ვიმუშავეთ და როცა ხვდოდი კახეთში, კახეთს შეიცნობდი. შეიცნობდი, აბსოლუტურად სხვა ობიექტებს, ისეთ ცოტა უცნობ ობიექტებსაც სვავდით, რომ ან ახალ გახსნილ ობიექტებს, რომ ჯერ ხალხმა არის და პიარიც გაუ იმათაც დავეხმარეთ ცოტა ესეთ ობიექტებს, სასტუმრო იყო თუ აი კახეთში მაგალითად ჩვენი ტური ქონდა ერთხელ რანჩო იყო რაღაც ახალი გაკეთებული, ფანტასტიკური. მოკლედ, ამასთან ერთად მათ შორის თქვენ ნიკა ძალიან გვერდში დაგვიდექით, ან ტურებში ჩავრთეთ, აი ესეთი საზოგადოების საყვარელი ადამიანები, თქვენს იყავით რამოდენიმე ტურში ჩვენთან ერთად, თქვენს გარდა კიდე იყვნენ აი ესეთი მსახიობები თუ სხვა საყვარელი ადამიანები რაღაც სხვადასხვა წრიდან და ყველას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამისთვის, რომ გვერდში დამიდექით. რომლებმაც სრულიად უანგაროთ კიდევ ერთხელ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენ ესე ვიყავით, რეალურად ჩვენი კომპანია მოგებაზე არ მუშაობდა, მაგრამ გადავრჩით. რასაც ქვია, სახელი შევინარჩუნეთ, კომპანია არ დავკეტეთ. ბევრი სხვა კომპანიისგან განსხვავებით, რომელიც გაქრა ბაზრიდან, ხო? და ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეს უკვე მე აღმოვაჩინე, რომ აი ეს ადამიანები, ვინც მოებდნენ ჩვენ ტურებს, უკვე დღემდე ანუ გახდნენ ჩვენი ერთგული კლიენტები. გამოვიდა რომ კი იმ მომენტში
მოგება არ ქონდა, მაგრამ კომპანიამ შეიძლება ბევრი ძალიან საყვარელი და ერთგული მომხმარებელი. ეხლა დასრულდა ეს ერთგვარი ტალღა და ეხლა უკვე უამრავი ტურისტული თავაზობს ადამიანებს სასვლას, მაგრამ რო წახვიდე 10 წრის გარეშე უმეტესი ქვეყანა არ გიშვებს. მე პირადად სინოფარმით ვარ 10 წრილი და მთელი რიგი ქვეყნები არ გიშვებს, ხო? ამიტომ ყველაზე კარგი შეთავაზება არის სტამბული, რომელიც ყველა უფრო აიოლებს შეხვედრას და სწორედ სტამბულის ტურზე მინდა გკითხოთ, რომელსაც ჩვენ ყველანი ერთად მივდივართ და ვაკეთებთ, ეს არის რარიცხვებში. ესე იგი, კარგად ახსენეთ, რომ სტამბულში ძალიან კარგად მოერგნენ ისინი სამ სიტუაციას. აცრილებსაც გვიშვებენ, ნებისმიერ აცრას იღებენ. განსხვავებით ევროპული ქვეყნებისგან, რო ვთქვათ, ზოგიერთი ევროპული ქვეყანა ჩინურებს ხო არ ცნობს. პლუს სტრაფი ტესტითაც კი გიშვებენ, PCR-იც არ არის საჭირო. ამიტომ ძალიან დიდი მოთხოვნა გაჩნდა სტამბულზე. როგორც კი ეს მომენტი დავინახეთ, ჩვენ უკვე ჩავატარეთ რამოდენიმე ტური და აგერ კარზე გვაქვს მომდგარი ყველასათვის საყვარელ ნიკოლოს სოლუკიძესთან ერთად ტური 2 დეკემბერს. ეს არის 4-დღიანი ტური, სრული 4 დღე გვაქვს, 3 ღამე. ყველანაირი კომფორტით, ფანტასტიური სასტუმროთი, ისეთი ადგილების მონახულება შევა, რასაც შენით შეიძლება ვერ მიაგნო, ვერ წახვიდე და ასე, ანუ სხვა სტამბული დავარქვით კიდევაც ამ ტურს. ასე რომ აი ვინც ახა გვისმენ შეუძლიათ მოგმართონ და დეტალები გავაცნოთ. აი შეიძლება ჩაწეროთ საძიებელში გოუტური Facebook-ში და მოძებნოთ და ასე ტელეფონის ნომერიც რო გამოვაცხადოთ, რო რა ნომერზე შეუძლიათ დარეკვა. 2-5-6-4-4-6 ეს არის გოუტურის ნომერი და Facebook-ზე მოგწერეთ პირადში და გიპასუხებთ მაქსიმალურად ოპერატიულად. როგორ ფიქრობთ, აი რა პერსპექტივა სტამბულის გარდა, რო კიდე რა ქვეყანები დართავენ ნებას, რო აი რაღაცა 10 წრის გარეშე ან ჩინური 10 წრით შეუშვან, თუ ჯერ ეს შორეული ფიქრებია? ხო, აი სამწუხაროდ ისეთი მდგომარეობაა დღეს ჩვენს ქვეყანაში და ამ წითელი ზონის სტატუსი ვერ მოიხსენით და არ მიმდინარეობს ისე ამ ვაქცინაციის პროცესის სამწუხაროდ, როგორც უნდა მიდიოდეს. ვინ როდის გაგხსნის, ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანას არ ჩაკეტილი ვყევართ. სულ რო 9 დოზით ვიყო ფაიზერით აცრილი, მაინც არ გვიშვებენ. ეს არის იტალია, მაგალითად საბერძნეთი, ანუ ისეთი ტურისტული ქვეყნები, რომლებიც ჩვენი მომხმარებლებს ძალიან საყვარელია და ძალიან მიმზიდველია. საქართველოს მოქალაქეებს არ უშვებენ. საერთოდ არ უშვებენ. ბელგია. არის ქვეყნები, რომლებიც ჩინურ ვაქცინას არ ცნობენ. გერმანია, საფრანგეთი, პლუს გერმანიას ამ ვაქცინის შეზღუდვასთან ერთად პლუს 5-დღიანი каранტინი აქვს დაწესებული და ჯერ არ მოუხსნია ეგ, ამიტომ გერმანია გამორიცხულია რომ წავიდეთ. სინოფარმის და სინოვაკის ჩათვლით ეხლა ყველაზე მარტივად ევროპაში ოღონდ აუცილებლად ვაქცინირებული, ანუ ეს თურქეთივით არ არის რო ტესტითაც გადახვალ. შეგვიძლია ვიმოგზაუროთ უნგრეთში, ავსტრიაში, ესპანეთში, ჩეხეთში. პრაღა, ვენა, ბუდაპეშტი, ბარსელონა. მე მგონი არაფერი, სამწუხაროდ აი ესე თითებზე ჩამოსათვლელი არჩევანი გვაქვს ამ მომენტში. ხო, ასე რომ ეს ევროპა. თუმცა დუბაი გვიღებს ტესტით, ანუ დუბაიში შეიძლება ვაქცინის გარეშეც მოგზაურობა. და ეგვიპტე ახლა იწყება 31-30 დეკემბრიდან ნოიანბრიდან ჩავთვალოთ თქვათ პირდაპირ ფრენები. სამწუხაროდ ეგვიპტეც კი შეჩერებული იყო, არ დაფრინავდა თვითფრინავი თბილისიდან და ეგვიპტეც ტესტით გვიღებს. მოკლედ, დანარჩენი ვისაც მოგინდებათ ჩვენთან ერთად სტამბულში წამობრძანება, უცნობი და ნაცნობი სტამბული რო ერთად დავათვალიეროთ, გეპატიჟებით შედით გოუტურზე, ტურის ღირებულება არის 980 ლარი, ფრენა და ყველაფერი მოკლედ სასტუმრო და ასე შემდეგ. საუკეთესო სურვილებით მოგზაურობის ხალის და განწყობას გისურვებთ, რაც ყველაზე მთავარია. ძვირფასო ტელემაყურებლებო, სიმშვიდეს ქვეყანაში, გონებაში, ოჯახში და ცნობიერებაში. ქალბატონი ნინო ციკლაური გოუტურის დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. მომავალ სამშაბათამდე საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, ნახვამდის.